Ам тут вообще сакану мдебл органоши шромису сабтхобастан дакавшире вулканум проектсем шчелобен. Ра позиция бзешеджерда жандацуиса да экономики сам министро ругури ахали проектис шинарси асеве санкция биде экнеба туара шесазлеблоба шромис инспектор сасамартлос небартуис гареше сацармо шиамуцмос. Сада вулканум проектис деталевит Георги Гигабидзе гвертвеба. Я хочу нашу миссу сабтхой бастан так вообще блокану проекте амцу тепшит. Желобе саканом дебло органу ши чанда цуса да социалур сакита комитетис. Схудомазе рогорцицит амкану проект макаму и цуя азарта схода схоба рогорц. Мартул кунчи асеве са министру епши амцу тепшики кану проектис ахал версияс депутат епсац нопсен тавроби са парламентом дивани шалла тадумазе рогорц ахали проектис михабит. Кайрико икс имсац амоши садат критикули шоу самого бада пиксирдеба изрдеба санкциеби дидиоденобит тумца и имсац амоши Садат стапиксир деба наклеби даругова, амшем тваши жари могу мокмедепс да жари меби итреба ормуз дати лариден тресо, ак да исва рамдери меки тхо арасам таробо секторис абумадкеле бисим хлидан огурс месаме секторис цевреби атхаде бен аутсиле белия агдуштули кану проектис ариали кайзар дос да мойцвас хвела сад армо кардамиса исени итхо бенрум санкции би пеура дупро магали осминалидан амшем тваши исени саубро бени масан да кавшуе битром залиан савала Вам кутхит мдгомарео ба куэганаши дгэсак асэвэ им гопэба комитетис схудомазэ бизнес обуцмэни да пробкавшире бис аурмадгэнэ бис ини саубробэн кану проектис харвэзэ бзэ да мат конкрет улик итхо биягтум тавробастан. Чаму калибрит им версия за ромалист хэст армадгэнули небаса комитету канхилвазэ мат шори сари санкции бис раудэну ба ромалист му агрэтвэ канхилвари тунца эсари чвэни эртоблэби шэджэрэбули версия. Мне оребит мониторингтан дакавшире бити კითხები რომ განმეორებითი მონიტორინგი თუ რა შემთხვევაში ჩაითვლება განმეორებითად, რა შემთხვევაში ჩაითვლება დარღვევა განმეორებითად, დაჯარიმების სანქციები, ანუ სანქციების მექანიზმი როგორი იქნება და სანქციების რაოდენობა რა იქნება. 50000 ლარიანი სანქცია დაწესდა ისევე როგორც საქმიანობის შეჩერება. ხშირად გვესმის რომ სანქციები არის გამოსავალი, სანქციები არ არის გამოსავალი, გამოსავალი არის ეფექტური სისტემის შექმნა. Санкции, დაჯარიმებით მხოლოდ და განსაკუთრებით ასტრონომიული санкции, რასაც ჩვენ ხანდახან ვისმენთ, ჩვენ ვერ მივახცევთ ეფექტური სისტემის შექმნას. Ბუნებრივია, санкции უნდა იყოს, ამას უნდა იყოს კონივრული და ყველაზე მთავარი ყურადღება უნდა მიექცეს დარღვევის გამოსწორებას და არა დაჯარიმებას. ეს მიგვიყვანს საერთო მისამდე, რომ სამუშაო ადგილებზე საუბედუროდ ნულამდე ვედავა, მაგრამ შემცირდება უბედური შემთხვევების რიცხვი და შემცირდება რისკი. Ანუ კლავე როზუმოყავს იმას, რომ შრომის ინსპექტორს კონდეს ნებისმიერ დროს უპირობო დაშვება სამუშაო ადგილებზე და ძალიან ხშირად მას ჭირდება მოსამართლის ბრძანება. პრობლემური საკითხია ასევე სანქციების საკითხი, რომელიც თვით რომ არ არის პროპორციული თანაზომიერი იმ დარღვევებთან, რომელიც მითითებულია კანონში. მაქსიმალური ჯარიმა 7000 ლარია იმ ბოლო პროექტით, რომელიც ჩვენ წარმოგვედგინა, რაც თვით რომ ვერ უზრუნველყოფს მის შემაკავებელ ეფექტს და ვერ უზრუნველყოფს იმას, რომ კანონი იყოს ეფექტური. საკომიტეტო მოსმენაზე მოგვიწვიეს ისე, რომ ჩვენ არ ვიცით საბოლოო კანონ პროექტი და საბოლოო პუნქტები, რაც შეიმუშავა ეკონომიკის სამინისტრო და მთავრობამ ერთად. სინამდვილეში ეს არის რეალურად ფარსი, კონტროლის მექანიზმებს მოკლებული შრომის ინსპექცია, შრომის დეპარტამენტი და უსაფრთხოების ნორმები, რომლებიც რეალურად ვერაფერს ვერ შეცვლის იმ ადამიანებისთვის, რომლებიც იღუპებიან ყოველ მესამე დღეს საქართველოში. მოვედით იმის რომ დავაფიქსიროთ ჩვენი რადიკალური კრიტიკული მოსაზრებები ამ კანონ პროექტთან მიმართებით. საუბარია იმაზე, რომ შემცირდა რაღაც სანქციები, ასევე ამოაკლეს რისკგრუპები, რომლებიც უნდა შევიდეს და დაექვემდებაროს კონტროლს. როგორც უკვე გითხარით, ამ წუთებში ჯანდაცვისა და სოციალურ საკითხთა კომიტეტის სხდომაზე შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებულ კანონ პროექტს განიხილავენ მეორე მოსმენით. საინტერესოა ერთი დეტალი, დღეს კომიტეტის სხდომაზე გაისმა მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რომ შრომის ინსპექტორს ექნება შესაძლებლობა სასამართლოს გვერდის ავლით შეაღწიოს საწარმოში და იქ არსებული მდგომარეობა შეაფასოს. დღესვე აქ დაანონსებული იყო კომიტეტის პარალელურად აქცია აუდიტორია 115 წარმომადგენლების მხრიდან, თუმცა როგორც აღმოჩნდა, ეს აქცია გადაიდო.